აკა ინ ამის არ ხესტია ხო კი აქ ხდო და ხთაკა და ჩ კომეკნი აჩა ასახლო მგო ნე აქ მისოლ მასა ოლდოდეს ა მისოლ ხონ კი მეხზნ დხთაში და ხა აქ მისოლ ხო კნო მასარი ბხეზნ კი დხთაში და მეგა კი ასნალ ქატ ყურბაყამ ნალ მეკნა სრა ზალამ ხალი მეხეზნ მულსარა უთკ პუტკ მეკნა მა პადა კრანგი დხთარო ამ იმრუზა خوش پوشم مت چینم نامی خرسینی روبولو نامی خیل روبولو شون میکنم میجا پیجارا مت چسبونم بعد امی لاوا و کول بورون میکنم ایم تاو کول میزنم ایس ایس و کول بورون میکنم بعد امی رنگی جونونی لاو بعد امی مخی امی توش میتم دیگه اصل چو میمولم چه اصل چو گومش کا کتیلم دورا گومش که وجودم خلیش